ტიბეტის სულიერი ლიდერი დალაი ლამა ინდოეთს ესტუმრა ტერიტორიას, სადაც დალაი ლამა იმყოფება ინდოეთისა და ჩინეთის საზღვართან ახლოს მდებარეობს. რეგიონს ახალი დელი აკონტროლებს, თუმცა პეკინში ირწმუნებიან, რომ ეს მათი ტერიტორიაა. დალაი ლამას თქმით, ინდოეთში დაბრუნება მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ამ ქვეყანასთან საკმაოდ ძლიერი მოგონებები აკავშირებს. დალაი ლამას ვიზიტის მიზანი, მისივე თქმით, ხალხისთვის საკუთარი აზრის გაზიარება და რელიგიური ჰარმონიისთვის ხელის შეწყობა. მე მოხარული ვარ, რომ აქ ჩამოვედი. მთავარია, ჩემი მოსაზრებები აქ მყოფ ხალხს გაუზიარო. მე ბუდისტი ვარ და ვთვლი, რომ ჩემი პირველი დანიშნულებაა ბუდისტებს ვემსახურო. ვთვლი, რომ არ აქვს მნიშვნელობა რელიგიას რა სახელით მოვიხსენიებთ. მთავარია ის მესიჯი, რომელსაც ჩვენ ვავრცელებთ. მე რელიგიური ჰარმონიის მომხრე ვარ. სიყვარული, ტოლერანტობა და პატიების უნარი ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტებია. დალაი ლამას ჩინეთში საშიშ სეპარატისტად მოიხსენიებენ. ტიბეტის სულიერმა ლიდერმა მოგზაურობის მანძილზე ახალ დელისა და პეკინს შორის გართულებული ურთიერთობები უნდა აღადგინოს. დაძაბულობა ჩინეთის პაკისტანთან პარტნიორობამ გამოიწვია.